Foundation. فاري يرجون ده بتاعي الكومبانيا كاوكاسي سبير ده بيرس كشي سيمات لقيت خدا غول ده خلاص داوي جبت داوي جارو غاوي جي مارغولا شو مارون تكو فم تيجي نبيك نبا وحاسو زاري نأخذ تسيب ولي قوي ده مجنون روي سايتو يرونولي أخذ تسيب بايك نبا ده تعال دام مالي فيسبوك شيء داوي تاري وراكار جات كم ترى زان كارد مخصوص شارشان دلي أغسطس ده سبتمبر راو كنا أي أرا في سارت بويوار أوري كويس غان مالو باشي شيء باوشة بدادي هذا سكولاشي راندري متى تيجي أركون ده تيمي تورون أورا سيلاري دامي جدا جامش أوري باوشة تيجي ناتي ناتي في دولب ده أركون ده إيرد باشة تيس أورا سيلاري أركي كلوتوب ناقدا تيجري كوي شيء مسؤول نامي تانفون زاتش هذا تيجي ده متانفون أرمي غونا طورا مي بروبلما يقو أمي سكان ميتو متس إيشت كوي أنا شو تصوره بديت خرطة ليروم ისეთ სიסულელე ეფში ვყრიდით ფულს რომ უაზროთ ბათუმში გახდით და ჭაჭის კოშკი ასაიდან და თქვა ამას დებილობა რა უნდა მოიგონო ბოდიში მომიტყვე შაბათობით გადმოდის უფასო ჭაჭა ნუ აი რაღაცა უაჯერის ხო ფული დაჭდა და მე უფასო ჭაჭა გამოძდა მეთქი ახლა ამ უფასო ჭაჭას და ანბანის კოშკი რომელიცაც ვერი მეცადინე ხო დგას რაღაცა რკინა და აწერი ანბანი ხო მეთქი წიგნები რა კარგია და მე აღმოაჩინე რომ ძალიან ბევრი მოკლედ გამომცემლებმა თქვეს რომ მათი უფლებები ილახება იმათმა ავტორებმა რა თქმა უნდა არც ისეა რომ რაღაც გამომცემლები ჩვენი საზოგადოების წარმომადგენლები არიან და მათაც ხალხ ხომ შვილები და არც ისეა რომ ეხა უფრო მეტის გამო უფრო ცოტა დავჩაგროთ მოდეთ ეხა ყველანი გავერკვეთ სად ილახება ვინმეს უფლება ავტორების მაგალითად ბატონ ვეფხვია თქვენ უნდა გითხოთ თქვენი აზრით სად თქვენსაც ხედავთ პრობლემას რა არის პრობლემა აი ამ გათვალისწინებას მოგესალმოთ და ძალიან ძეჩი ვერ საერთოდ სახელმწიფოებს და მეც მიხარია ძალიან მიხარია რომ ჩემი ძიმი მაგალითად ჩემი ავტორები და პარტნიორი გამოვაყო სწორედ მიხარია რეგისტრაციაზე და მეც ჩემს ფოტოს არნოპტოს და აცილია დღეს ის კითხია მის დეკლასეს ამის შესახებ და ძალიან მიხარია ეს მაგრამ აქ არის სხვა პრობლემა ხარ ის ხარჯზე ხდება ეს როგორ მოხერხდა იმ 12 მილიონით იმის გაკეთება და რაღაცა ისეთი ისინი მესმის მე რო ცოტა შეურაცხყოფილად გძნობ თავს და ეს არის ცუდი თორე მე როცა დავიწყე ამაზე მუშაობა ფონორაზე ჩვენ მეტიქნე ორი წელი მუშაობ მეშვიდე კლასის გეომეტრიის ციკლზე არ ვიცი მოეწრო თუ არა ბატონ შენ რო მოეწრო მეშვიდე კლასის გეომეტრიის ციკლი მაშინ პირულად იყო რომ რუსული სახელმწიფოს ნაცვლად ახალი გეგმით დავწერეთ მეშვიდე კლასის ციკლი ორი წელი მოუნდა იმაში არაფერი არ ამერია და ამასენა თითქოს ახლა მე სამი წელს არ მომგებს მიერო გამოჩერდა თუნდაც კატიკერს ხდიან და მასოთა ავტორებს მაგრამ კატიკერს მიხდიდნენ კი აი 400 გვერდიანი ციგნია ეს ესე იგი ამა შორნოს კატიკს მიხდიდა გამოჩემელი და ახლა იმ გაცვლების მიხედვით და იმ დებულების მიხედვით ერთი კატიკი უნდა გადამეტყვა ერთი კამიგის საკმარისი იყო ჩემთვის, მაშინ ადრეც ყოფილა ხო ეს ჩემთვის? და ცოტა შეურაცხყოფილი ვარდი, ხა, ადრეც დავადებდი ამას, ერთ კამიგს ავიღებდი მაშინაც. თუ ეს სამართლიანობა, რაღაცა უხერხული სიტუაცია იქნება, განიგე? ამ გადაშვებით აღვქენ 40 ნაკლებს აი, ეს ავიღეთ ერთ კამიგს. მანდარი 4 ავტორი და ლარი და საბუციო. პროცენტებით თუ მათემატიკაში ეს ამოცა შეფლა მომავალში, 15 კლასიციში. მოგო 2.5%-ით ხო გიანგარიშია თქვენ გიანგარიშია ეს მათემატიკურია გამთავრდა ან თქვენი შემოსავლები ამ გადაწყვეტილებით ცირდება 40-ჯერ კარგი 40-ჯერ ეს გიანგარიშეთ მერე ზაკეთ უგნება პროცენტის პროცესს და ყველაფერს რა მიგითხავთ ერთად თქვენ რო აი რა მითხრა იანგარიშ აი რა როგორ აი რა საიდან და კანონი იმმა მითხრა და იმ დებულება რომლის მიხედვითაც ხდება რის მიხედვით ხდება რომ გამომცემლებს დებულება წერია ა ყველა ციგს ჩამოართმევენ და ამ ციგნების გაგებიან თვითონ სტამბის ფასზე და ამ სასტამბო ფასი მისი იქნება 2 ლარი ნაცვლად 8 ლარისა ეს 400 გვერდიანი ციგნია ამაზე დიშრება ეს ციგნი 8 ლარის ხა აი კარბატონის ისა 8 ლარის და ორლარს უმატებს და მაღაზია ორლარს უმატებს მაღაზია ამას და ყიდის აცლარად ეს 400 გვერდიანი ციგნია აგერ მე მოვიტანე მასშტაბების ციგნი. მასშტაბების ციგნი მოვიტანე. მე 12 კლასი. ამაში ჩვენი მასშტაბების. ჩვენ შეხვით მასშტაბების და ამაში ამ გამოჩენლობა იღეს ამის. მე 12 კლასის ციგნი. ეს არის 400 გვერდიანი ციგნი. ამის ქშეროში 20 ლარიზე ბატონო, თქო ბძანე და ვიგაკეთე ამის ქშეროს და ძალიან ბევრი მაქვს, ბეტონ ეხვარებოდი. თქვენ ავტორი ბძანდებით, ხო? გიორგი. უნესტეჩი მუშა. ბატონო გიორგი მარგველაშვილი რომ შეხვდა ავტორებს. კი, ეს გუშინ წინ აღარ მახსოვს უბრალოდ. კი. გიორგი გამოვიდა და თქვა ესეთი რაღაც, რომ რაც აქამდე ქონდათ ჰონორალი და ანას გაურება და დაფასება გამომცემლებს, ავტორებს, ეს იქნება
გაუმჯობესებული უფრო მეტი და უფრო ღირსეული. ვერ იქნება გაუმჯობეს, იმიტომ რომ იმ კანონით და იმ მოხლის მიხედვით რომლითაც ის მოქმედებს და ამბობს, მე კანონით ვაკეთებ. მიმდინარეობს მუშაობა ავტორებსა და ავტორების ავტორებთან მიმართებაში და ეს იქნება ბევრად უფრო დახვეწილი და ბევრად უფრო მოქმედი. ეს იქნება მომავალში. კი ბატონო, შეიძლება იყოს. უახლოვეს მომავალში. ეს იქნება მომავალში იმაში. ჩვენ დაგვიძახებენ, დავდებთ ახალ. კი ბატონო, დავდებთ ახალ შეკრულებას. არა, მე შეყარენის თქმა მინდა. მე იმას გავაუბრო, რომ ატომ ორმოჯერ მშვიდება. ბატონო გობა, ჩვენ სამართლიანი კაცია. არმერი იმ კანონში შეჭერია და არა, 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 კანონში წერია, აი გეკვი. კანონში რომელიც მოქმედებს, მოიწმეჭ, კანონში წერია ეს. რომიტაც მოქმედებს რომელ კანონში? გრიფირების წესის მიხედვით. გრიფირები და ამით მოქმედებენ ახლა. გრიფირების წესის მიხედვით. მოქმედებენ, მოქმედებენ. ბოლომდე ვიტყვი. გრიფირების მოგისმედი და უკაცრავად. შემდეგ მომიყენე, არც მინდა რომ მინდა ძვლეჭე, კარგად ჩატარდეს დისკუსია, ყველაფერი. გრიფირების წესში წერია, რომ უფლება აქვს სამინისტროს საზოგადოებრივი საქმეები და გამომდინარე გამო ჩავოართვას გამოცხებლებს საავტორო უფლება წაიღოს ეს ციგნები, გამოსცეს ეს ციგნები და მისი ღირებულების 10% მისცეს სასტამბო ღირებულების. დაავადებულო მე გადამიწის იმის 20%. და ეს ახალი პროცესი სასტამბო ღირებულებათა აგარიშოა სასტამბო ღირებულება არის. იმისი 25%, მე ვეგაჟი 25%-ის 10% და მე ამისი კიდევ 20%. რომელიც ავტორები შეხვდება, ავტორები არიან 5 და 4, იგი დაბალ გამოყავე და გამოვიდა ასე. 40-ჯერ ნაკლები. კარგი, მაგრამ ეს არ არის პრობლემა. პრობლემა სხვაგამია, თქვენ რომ ამბობთ, გამოდიხართ ტელევიზიაში და ამბობთ რომ აი საკეთებენ რაღაცა. ეხლა უხედავთ გობაში ვარ მე თელშობები წავს. თელი უნივერსიტეტი მიცროს და ბრესტის სრულყოფილი და სტუდენტობა ესაც 200 რაცი 200 სტუდენტი და 200 სტუდენტი და იქ და მისმედა მე და ყველა პატრიცებს და ეხლა რა გამოდის რომ მე რო 40-ჯერ ნაკლებს ვიღებდი ადრე 40-ჯერ მეც ნაკლებს ესე თუ ეს 40-ჯერ ნაკლები ყოფილა საკმა კი ბატონო იყოს უკაცრავად კარგით რამდენს იღებდით აქამდე და რამდენს მიიღებთ აი რამდენ გამო გამოდიოდა სიგერდი? არა, გასაგებია, მაგრამ რამდენი გამოდიოდა? ნუ დაახლოებით 30000-ზე გამოდიოდა, გამოვა იმიში 40000-ზე. კარგი, ქალბატონო, თქვენ რა შეხედავთ პრობლემას? თქვენ რამდენად ცნობთ? ბატონებ ხე, ერთი წამს. ბატონებ ხე. 40000-ზე. ბატონო. მე 40000-ზე ვიღებ. უკაცრავად. უკაცრავად, თქვენ სულ პრივატულად დისკუსიაში მიშეთით. ბატონებ. თანახმოვარ მე ამაზე, მაგრამ თქვენ გასწრებით ეს საიდან დამატებულები იქნება. არა, თურმე მე ვუშაობდი. რომ შვის ხარჯზე დიდებოდი. კარგი, თურმე. გასაგებია 30000-ის ბევრია. ერთი წამს. ია, თუ შეიძლება თქვენი აზრით საშუალოდ თქვენ საკეთებს რომ ბატონთემ ერთი ხელ ბასადე ბაიც ვერ მივიდიოდი საშუალოდ იცოდეთ თქვენ. ბატონთემ ეს საშუალო თუ შეიძლება სვითასაც მოვიშ. ჩემი ხელ ბასებადებოდა. ბატონთემ ერთი წამს, ხელსაც მოვისმინოთ თუ შეიძლება. ხალბატონია, თუ შეიძლება თქვენ გვითხრათ თქვენი აზრით, თქვენ რამდენად მივხვდით ამაში პრობლემა დაინახეთ მინისტრის ამ გადაწყვეტილებაში. მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს, ვიტყვი რომ ეს არის ძალიან მტკივნეული თემა, იმიტომ რომ სადაც კი დაიწყო ამ თემაზე საუბარი, ყველგან იყო დიდი კამათი, Facebook-ზე იყო ბევრი კომენტარი და რამდენიმე კედელზე ერთდროულად ადამიანები იბრძოდნენ და ალბათ ყველა ვინც თვალსადევნებს სოციალურ ქსელებს მიხვდებოდა რომ ეს არის მართლა ძალიან მტკივნეული თემა. თუმცა ერთ მხარეს არის დაახლოებით 250 ადამიანი, ავტორები, გამომცემლები და მეორე მხარეს არის ну, арвит, ძალიან ბევრი მოსწავლის მშობელი. საკამათო რამდენის 500000-დან ხო 650000-ამდე. მე დიახ, გეტყვით, ეხლავე ჩემს მოსაზრებას. Facebook-ში 250 კაცი ხუმრობაროდი გახლავთ ხო? საქმე ის არის, რომ აქ ითქვა რომ რუსთავში ქსეროქსით სწავლობს რომელღაც ბავშვი თქვა იქ სადღაც იმერეთში ლობიოზე გაიცვალა წიგნები მე წარმოვადგენ არასამთავრობო ორგანიზაციას რომელიც შარშან ჟურნალისტებთან ერთად საქართველოს სხვადასხვა რეგიონში იკვლევდა კი არა უბრალოდ ჩვენ მოვიძიეთ მასალა და სტატიები დაიწერა იმ შესახებ თუ რამდენად ხელმისაწვდომი იყო წიგნები და მე ვიყავი შოკირებული როცა წავიკითხე სტირამ რომ გურიაში მაგალითად სრული კომპლექტი წიგნების დიდწილად ჰქონდათ იმ ბავშვებს რომლებიც არიან სოციალურად დაუცველი ოჯახებიდან იმიტომ რომ მათ აძლევდა სახელმწიფო ამ კომპლექტებს და დანა
გადარჩენილი ბავშვები სწავლობდნენ აი სწორედ თავისი თანაკლასელების წიგნებით, რომლებსაც ითხოვებდნენ ხოლმე პერიოდულად. ეს რა თქმა უნდა არის ტრაგიკული ვითარება და მე პირადად ერთი ადამიანი ნამდვილად მომხრევა და ალბათ ყველაც მომხრე არის, რომ წიგნები იყოს უფასო, მათ შორის სოციალურად დაუცველი თუ სოციალურად დაცული ოჯახებისთვის, იმიტომ რომ მე პირადად ესეთი დამოკიდებულება მაქვს, რომ არ მინდა რომ კლასები გაიხლიჩოს ორ სოციალურ ჯგუფად. ერთ რომელსაც სახელმწიფო ჩუქნის წიგნებს და მეორე რომელსაც მამა ჩუქნის წიგნებს, ხო? ამიტომ მე მგონია ეს სოფხრძოლობრივი საკითხია, ძალიან კარგია რომ ყველა წიგს დაურიგებ. მაგრამ არის მთავარი შეკითხვა, საიდან მოდის ეს წიგნები, რომელსაც ურიგებენ ბავშვებს? საიდან მოდის ეს წიგნები ხა? ყველა ვიცით რომ უფასო არაფერი არ არის, ხო? საიდანაც ეს წიგნები მოვა? ამ წიგნებში არ იქნება ფასი გადახდილი, ღირსეული, ან იქნება გადახდილი ფასი არაღირსეული, ან საერთოდ არაფერი არ იქნება გადახდილი. ან იქნება წარწმეული, რის საშუალებაც განკვეთ ტიპის სახელმწიფოებს აფრთხოვნე. ამიტომ მე არც გამომცემლობასთან არავითარი კავშირი არ მაქვს და არც პირდაპირ კავშირი ამ საქმესთან არ აქვს. ხა მე ვიდება კიდეც რომ დროს კარგავ ჩემს საუბარზე, იმიტომ რომ აქ ნამდვილად ძალიან კომპეტენტური ადამიანები არიან, მაგრამ მე პირადად მაწუხებს ერთი საკითხი, რომ თუ ეს პრობლემა გადაწყდება იმგვარად, რომ ამ წიგნებში არ იქნება სახელმწიფოს მხრიდან გადახდილი ღირსეული ანაზღაურება, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რაღაც ისეთი ტიპის სახელმწიფოში ვცხოვრობ, როგორიც მე არ მომწონს. იმიტომ რომ მე ესე უყურებ ამ საკითხს, რომ მართალია მე წიგნებთან გამომცემლობასთან აფერ არ მაკავშირებს, მაგრამ რაღაცასთან ხომ მაკავშირებს ბევრი რამ, ხო? შეიძლება რასაც ჩვენ ვაკეთებთ, შეიძლება ხვალ ის მოეწონოს ვინმეს და ადგეს და ისაი ისე რომ დავშოთ ჩათვალოს რომ ეს მისია და წავიდეს და აჩუქოს ვიღაცას. კი ბატონო, როცა ჩუქებაზე არის საუბარი, ადამიანი თვითონ წყვეტს ვის რა აჩუქოს და ძალიან კარგი თუ სახელმწიფოც წიგნებს ჩუქნის მოსწავლებს, მაგრამ ეს უნდა იყოს ძალიან ღირსეული გზით მოპოვებული წიგნები. თუ არის პრობლემები გამომცემლებთან დაკავშირებით, ცხადია უნდა იყოს ახალი თამაშის წესები, მე ამას ნამდვილად მივემხრობოდი, ოღონდ ცოტა მეტი ინფორმაცია უნდა გქონდეს, რატომ არის ეს თამაშის წესები ცუდი და რითი იქნება ახალი თამაშის წესები უკეთესი. ეს უნდა ვიცოდეთ აუცილებლად. ბატონო გახმოთ. ეგ არის პრობლემა, რომ საიდან მოდის ეს წიგნები, რამდენად ღირსეულად ხდება სახელმწიფოს ხელში. ბატონო, თქვენ ბატონო გახმოთ. ანუ პრობლემა რა შე დიდი კამათი ხა აქაც ჩვენს აუდიტორიაშიც და ჩვენს სტუდიაშიც კამათია, მაგრამ მაყურებელი ცოტა გაუგებარია. რაზე საუბრობთ? ეს რაღაც გამოდრო განონცემლები და სამინისტრო ხდებიან რაზეც კამათობენ, დანარჩენ საზოგადოება ვერ ხდება და დანარჩენ საზოგადოება სინამდვილეში დანარჩ უყარია, რომ წიგნები უფასო იქნება. სადირღვევა თქვენი უფლებები, სადირღვევა ავტორების უფლებები და თქვენ როგორ რაში ხედავთ გამოსავალს? გამოსავალს რომელსაც შეესაბამებით სამინისტროს მომავალი და ბოლოს გამოსავალი არსებობს. მაგიდასთან უნდა იჯდეს ერთ ხარეს გამომცემლები, რომლებიც წარმოადგენენ ავტორებსაც, მეორე ხარეს უნდა იჯდეს განათლების სამინისტროს წარმოადგენლები, თვით მინისტრიც კი, რომელიც 10 მინისტრი გამოიცვალეთ ჩვენ, რაც ამ საქმეში ვართ. 9 მინისტრი ხდებოდა, თანხდებოდით საერთო საქმეს ვაკეთებდით. რა გახდა ეს? ესე იგი ვერ გავიგე. ჩვენ და შეხოთ რა არა ვარ კონსტრუქციული, არა ვარ დამთხოვები, თუ რა რაში ესა? დავი, აქ არ გეთქვა. ეს ერთი. მეორე მიმდინარეობს მთელი კამპანია გამომცემლებისა და ავტორების დისკრედიტაციის. სტელობა ავტორისა და გამომცემლობის დაპირისპირების და არ მინდა სხვა სახელი დავარქვა. ესე იგი, ვრცელდება ასეთი ინფორმაცია, მინისტრი აცხადებს თვითონ. ჩვენ გამომცემლობებს გადაურიცხავთ 1 მილიონ ლარს. ну как бичу 400000 безобали შევხდა куში ლოხუცი კაცი 1 მილიონ შაგემცხავენ ანგარიშ ეხლა გეტყვით რა არის 1 მილიონი თავში პროტეს მაყურებელმაც რა გაიგოს არსებობს ბაზარზე 20 გამომცემლობა ეს 1 მილიონი ეკუთვნის 20 გამომცემლობას და არა 1 გამომცემლობას უმისფერ აი ეს რა გეტყვით რამდენ წიგში მინისტრი აცხადებს შენ ბეჭდავთ 4 მილიონ წიგს 1 მილიონა თუ ბეჭდა 4 მილიონ წელს. ერთ წიგში გამომცემლობასა და ავტორებს უხდი 1 გავყოთ 4-ზე 0.25 25 თეთრს. რატომ და მათემატიკის ფაკულტეტზე რო სწავლობდი, უნდა გესწავლა მესამე კლასის აღწერა. 4 მილიონი.
შემოთავაზება, ეს არის შეურაცხყოფა. არამარტო ავტორის, არამარტო გამომცემლობის, იმ ბავშვისა და იმ შობელისაც, რომელსაც ეს ეძლევა. ძალიან მარტივად გადავწყვეთ ამ პრობლემას, შეიძლება. და არავინ არ იქნება შეურაცხყოფილი. და დავამთავროთ გადაცემა. კი ბატონო. საშუალოდ არსებობს კანონი და მე არის ეხა ის. მე როგორც საპარლამენტო კონტროლის განხორციელების მიზნით და მიმართავ სამინისტროს. საშუალოდ როცა რაიმე შეხედვა ხორციელდება, სახელმწიფო შეხედვის კანონი არის. გამოაცხადოთ ტენდერი ჩემო ბატონო. და ტენდერის საფუძველზე ჩავდოთ წინასწარ პირობები. რომ ამ ფასად ასეთი ტიპის სახელმძღვანელო, ვინც მზად არის, მოვლენ გამომცემლობა ვიღაცისთვის მისაღები იქნება ეს ფასი, ვიღაცისთვის არ იქნება. ეს საერთოდ გადო პრაქტიკად შეგიძლია კიდე როგორ პარლამენტის წევრს არა, სადო არა, ეს ჩემი სამსახურებო მოვალეობაა. ხო და ჩვენ მონახავს საერთოს პარლამენტთან აგენტ. კაცი ლაპარაკობს იმ ენაზე, რომელიც ლაპარაკობს. მე მართლაც არ მეცნობს სხვანაირად როგორ შეიძლება ეს საკითხი გადაწყდეს. როდესაც არსებობს სახელმწიფო საქმეები, არის კანონი, ეს ჩემი ის კი არა ახირება. კანონი სახელმწიფო შესყიდვების შესახებ. სექტემბრამდე არის საკმაოდ დიდი დრო. მე მგონი მოესწრება ეს თემაფერი. ალბათ მსმენელი ცირე კომენტარმა შემდეგ თქვენი. მე გახსოვა მშობელი მოსავლისა ერთი შეგებია, მაგრამ ტენდერის გარეშე ამ ხელა შეშკიდვა არასდროს მიიტანეთ მიკროფონი. მოხარული ვარ მე ამ გადაწყვეტილების და მივესალმები და როგორც აკვატო სულა ერთსულოვნად კარგად შეხვდა ამ გადაწყვეტილებას, რომ უნდა იყოს ბავშვებისთვის უფასო ციგნების გადაცემა. იცით რა არის, აი წერენ ქალბატონმა იამ ბრძანა, რომ სოციალურ დაუცველ ბავშვებს ეძლეოდა თუ ციგნებიო მეტნაკლებად. აი მე ვიცი, ჩვენ ვიყავით მაგ იმაში დარეგისტრირებული და იანვრის ბოლოსაც არ ქონდათ ბავშვებს ციგნები მიცემული და აი დღესაც განცხადებები დევს, რომლებიც წელს არ მიუღიათ. აი ამ გადაწყვეტილებით ვფიქრობ, ჯერ მარტო ეგ საკითხი მოგვარდება.